თბილისში ვერ დაიბადება ვერაფერი პროგრესული ჯანსაღი და რაღაცა საყოველთაო სარგებელზე ორიენტირებული. ეს არის უდაბური ზონა, ეს არის სტერილური ზონა. თბილისი შეულია, ეს არის უდაბნოდ ქცეული რეგიონიდან უნდა მოვიდეს ადამიანი და განაყოფიეროს ეს მიწა. მორწყას ეს გაუდაბურებული გონებრივად, მორალურად, იდეურად, რა ვიცი, ყველა მიმართულებით გაუბედურებული ადგილი. ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთ შენებლობაზე და მისაწინააღმდეგოთან თუნდაც ვიწრო რეგიონალური აქცია, არამედ ის რომ ნამოხვანჰესი და მის ეს მოძრაობა თავისი არსით მოიცავს ყველა იმ ძიმე სოციალურ პრობლემას, რომელშიც დღეს საქართველოს იმყოფება, მისი მოსახლეობა იმყოფება. შესაბამისად იქნება ჭიათურის მაღაროები, გურიის გაფიცული მუშები, რუსთავის ქარხნის მუშები და ასე შემდეგ. ყველა სოციალური ფენა, რომელიც დღეს განიცდის ჩაგვრას და შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს მოსახლეობის 90%-მდე იმყოფება აი ამ მდგომარეობაში, სოციალური ჩაგვრის და ყლეფის მდგომარეობაში. რეალურად ქვეყანა აქვს მინიმუმზე ერთ მუნჭა ხალხს, აი ამ კომპანიებს მიტაცებული, ისინი კარნახობენ პოლიტიკას, იმიტომ რომ პოლიტიკოსები, პოლიტიკური კლასი, როგორც ასეთი, ჩვენ დავინახეთ ისინი, რომ საერთოდ ყველანაირ რეალობას არიან მოწყვეტილი. მათ საკუთარი ურთიერთდაპირისპირება, შუღლი, მანდატების გაყოფა, თანამდებობების გაყოფა, ეს არის მათთვის ერთადერთი მამოძრავებელი ძალა. მათ საერთოდ არანაღლებთ და არაინტერესებთ ეს ქვეყანა, აინტერესებთ ისე, რომ მისგან მაქსიმუმი მოგება ნახონ, პროფიტი ნახონ. აი ეს რაღაცა ავადმყოფური მომხვეჭელური იდეოლოგია, რომელიც დაამკვიდრა სწორედ აი ამ პოლიტიკურმა კლასმა, ხელისუფლებამ და მისმა ოპოზიციამ, იმიტომ რომ ეს ერთიანობა არის. აქ ვერანაირ სხვაობას მათ შორის იდეოლოგიურად ვერ დავინახავთ, გარდა იმისა, რომ ვერ გაუყიათ თანამდებობები და ამიტომ ზულთ ერთმანეთი და ებრძვიან ერთმანეთს. მაგრამ რეალურად მათ სადავო არაფერი არ აქვთ ერთმანეთთან, გარდა აი მოგების და პროფიტის გაყოფისა, რა, იმიტომ რომ ეს არის ერთი იდეოლოგიის, ერთი მენტალობის ადამიანები და ერთი მომხვეჭელური სოფხედველობის ადამიანები. აი ყველაფრიდან ნახო მოგება და მოგება, რომელიც მარტო შენ ჯიბეში მიდის, რომელიც არავის არ უნაწილდება, ქვეყანას არ უნაწილდება. შესაბამისად დამოკიდებულება არის ზუსტად ისეთი მოსახლეობის მიმართ და ქვეყნის მიმართ, როგორც კოლონიზატორს აქვს კოლონიის მიმართ. ერთი ჯგუფი ისაკუთრებს და მაქსიმალურად ცდილობს ბუნებრივი რესურსების მითვისებას და მოსახლეობის, ადგილობრივი მოსახლეობის გამოყენებას იაფ მუშა ხელად. ისეთ პირობებში ჩაგდებას მისას, რომ ყველანაირ ღირსების შემლახვა არაადეკვატურ დაბალ ანაზღაურებაზე იყოს თანახმად. აი ამას აკეთებს დღეს პოლიტიკური კლასი საქართველოში და ის ბიზნესმენები, რომლებიც ჯერთი სხვაობა რა არის მათში. რანაირ სხვაობაზეა ლაპარაკი? ბიზნეს ელიტა და პოლიტელიტა, ეს არის ერთი და იგივე კატეგორია რა. ჩვენ არ გვყავს მთავრობა პოლიტიკოსებისგან შემდგარი. ესენი არიან ყოფილი მენეჯერები ან ახლაც მოქმედი ბიზნესმენები. ეს არის პარლამენტი დღეს, რომლებიც რა თქმა უნდა ყველა კანონებს ირგებენ საკუთარ თავზე და საკუთარ ჯიბეზე და საკუთარ ბიზნესზე, რა. არანაირი ფაქტობრივად მათ იდეა ქვეყნის, იდეა სამშობლოსი, იდეა რაღაცა ერთობის, იდეა საქართველოს მოსპეს გაანადგურებს, ეს აღარ არსებული არის. ესე რაღაცა ისტორიული გადმონაშთი, თუ ესე შევხედავთ, რა. დღეს რეალობაში, მოცემულობაში ეს აღარა გვაქვს. ეს არის აი მართლა დაძიძგნილი და გამოდებილებული როყავთ კიდე და აი ამ სიბრიყვეს და სიბნელეს, ამ გონებას, შეზღუდულობას ვავრცელებენ. აი ამ ესე ვთქვი ჯიხურებივით გახსნილი ვითომ უნივერსიტეტების და კერძო სასწავლებლების მეშვეობით, რომელიც რეალურად არის ინდოქტრინაციის სკოლები, პარტიული სკოლები. იქიდან ცოდნას ადამიანი ვერ იღებს. იქ იღებს იდეოლოგიას, იქ იღებს გამოყავთ აი რაღაცა დამონებული, გონების არ მქონე, რაღაცა გაზეპირებულ ფრაზებიანი ადამიანები.
რომლებიც მერე ნაწილდებიან მათ ტაშის დამკვრელებად. აი რაღაცა იდიოტურ ვითომ პოლიტიკურ აქციებს რო აწყობენ. რუსთაველზე რო პუტინს ებრძვიან და რუსთაველის პროსპექტზე და იქ რაღაცა გირჩი რომელსაც თურმე მეტი არაფერი პრობლემა არ არის გარდა იმისა რომ სად ვიცეკვებდა, სად დავლევდა, ჩემი შეული მე მეკუთვნის და რაღაცა. აი ეს მართლა ანიმალიზმი. ადამიანი მათი წარმოდგენს ეს არის ცხოველი, რომელსაც ყველაფრის უფლება აქვს, არა? და არაფერი საჯარო საზოგადო სხვა არ არსებობს.